კახი კალაძეს უკრაინელმა კოლეგამ და უახლოესმა მეგობარმა მიბაძა ანდრეი შევჩენკო ფეხბურთიდან პოლიტიკაში მიდის. გადაწყვეტილებით შოკირებულები იქნებით, რადგან ჩემი მომავალი ფეხბურთთან დაკავშირებული აღარ იქნება. ასე გააცნო სპორტსმენმა ჟურნალისტებს მომავალი გეგმა. თუმცა ბრიფინგზე შევჩენკოს არ დაუკონკრეტებია, რომელ პარტიაში აპირებს გაწევრიანებას. მედიასთან შეხვედრის დროს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ცნობილ უკრაინელ ფეხბურთელს კახი კალაძეზეს კითხა და ის პრობლემები შეახსენა, რომლებიც ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს საქართველოში დაბრუნებისა და პოლიტიკაში ჩართვის შემდეგ შეუქმნეს. იმედი მაქვს ასეთი რამ მე არ მელის. ასეთი იყო შევჩენკოს პასუხი. უკრაინელი სპორტსმენი ხვალ კიდევ ერთ პრეს-კონფერენციას გამართავს და საკუთარ პოლიტიკურ გეგმებს გაახმაურებს. ჩემი გადაწყვეტილებით ალბათ შოკირებულები იქნებით. ჩემი მომავალი აღარ იქნება ფეხბურთთან დაკავშირებული. ხვალ ამის შესახებ მოგაწვდით ინფორმაციას. პირდაპირ მოგახსენებთ, რომ ეს პოლიტიკასთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ თქვენი მხარდაჭერის იმედიც მაქვს. კახი კალაძეს პოლიტიკაში წასვლისთვის ანგარიშები დაუყადაღეს. იმედს ვიქონიებ, რომ ჩემს შემთხვევაში ასეთი რამ არ მოხდება.